9 აგვისტოს რვის აწუძზე შიგ ცხინვალში დაიღუპა. ჯარისკაცები თურმელა მღეროდა ანეკდოტებს ამოვდა ცეკვავდა ერთთან ბავში იყო და ალბათ ბედისწერა მაიტანა რა ვიცი მე. ხო და ეს გაგიჟებულან ჯარისკაცები ეს წყნარი ალიკაო რა დღეშიაო ეს წყნარი ბიჭიო მიზღემში ხმა არ მოუღიაო არავის აი ჭიას არ აღვიძებდაო და დღეს რა დაემართაო რომ ასე დღეშიაო და ზუსტად 4 საათზე სროლები დაიწყო და რვისაც წუძე დაიღუპა მანამდე სიწყნარე ყოფილა 4 საათამდე არ ვიცოდით რომ ომში იყო და არ უნდოდა რომ გაეგო ეს სროლებისა და ეს ჯარისკაცის ხმა და რაღაცა და სადა ხარ დედი ომი დაიწყო სადა ხარ მეო ქუთაისში ზაპასი ბატალიონი ვარო ჯერ არ გაუყვანი ვარო გონიო არც გამიყვანებენ მეო მატყუებდა და მე გოგოემა ეცოდნე ჩემ შვილემა ოჯახში არ თქვათო არ უთხრა დედა ჩემსაო თორეო რო ჩამოვალო არ ვიცი ვერ გადამირჩებით თქვენო რო დედი კომ გაიგოსო რომ მეო ომში ვარო ხო იცი ავამტყოფი ქალიაო და ეგა ვერ გადაიტანს ისე არაფერს არ ვაკლებდი და რა ვქნაო დედაო პირჟაუბარ შემიძლიაო ლოთაუბარ შემიძლიაო სად წავიდეო ასე იტყოდა ხოლმე სადაო აი მითხარიო სადაო მე ლოთებში ვერ წავალ და ბირჟაზე ვერ დავჯდები უსაქმურათაო და გადაჯარში წავიდა ნუ მიდიხარ მეთქვი ბიჭო ომი დაიწყება რა ვქნაო თუ დაიწყებაო ჩემი ბედიც ეგ იქნებაო შუბლზეო რად დამეწერება ეს არ ამეხოცებაო